იქ სადაც მე ამ წუთში მე მქონდა ბიზნესი ის პროდუქტებს ვაწარმოებდი ჯავახიშვილის 72-ში 131 კვადრატი ფართობი მეკავა. მაშინ იყო ბოლქვაძე ბაჟა ეკონომიკის მინისტრი. გამომიგზავნა კაცი, გაზეთშიც იყო ის ქვეყნებენ რა იყიდება რა ობიექტები იყიდება და იყიდება ობიექტი გაზეთშიც იყო და ეკონომიკის სამინისტროდანაც მითხეს გინდა თუ არა ამის ყიდვა როგორ არ მინდა მეკთი ვიყიდი რომ იქ ისეთი ის დანადგარები ისეთი მძიმეა იმის გადმოტანა არც ღირდა ვერც აიღებ და გავამზადეთ კრედიტი გამოვიტანეთ და მე გითხრას რომ ჩვენ აღარ ვედით რა არ მოვეწონე ახლა ეგ აღარ ვიცი კრედიტი გამოტანილი დარჩა და დავიწყეთ ალტერნატიული პარტიის ძებნა ჩემო მეუღლემ ეძება და ნახა სახლი აგერინჯალოში სამსართულიანი მოუწყობელი გადაუხურა მაგრამ პირველი სართული მაღალი ჰქონდა და წარმოება შეიძლება იქ გადავიტანოთო და ვიყიდეთ ის სახლი მეოთხე დღეს გარდაიცვალა ჩემი მეუღლე ეს რომ სახლი ვიყიდეთ და გარდაიცვალა ჩემი მეუღლე და მე რამდენი ვიყავით მაშინ 9 ვიყავით მე და მემატა ბარბი და თამოიფურა და ბიზნესი ამდენი ბანკი ოჯახი ეს ვეღარ შევძები ვიხცელზად ნახევარი რაღაცნაირად ვიხადე წარმოებაც გავაკოტრე მახასიათს გავაკოტრე და მე მეტი ვეღარ შევძები და ბანკმა ჯერის წამართვა იმიტომ რომ იქ ნაწილი იმ სხვა ბანკთან იყო ის სახლი და იმ ბანკმა წამართვა და ჩვენი ძირითადად ბანკის პროგრესიდან მქონდა ბანკმა წამართვა მე ვთხოვე ისე პროგრესი რომ რამდენიმე შემიჩერა 6 თვე შემიჩერა მაგრამ ის რა შეჩერება იყო პროცენტი დამემატა მე ცოტა კიდევ გავაგრძელებია დღეში $300 დამაწერა მეტი არ შემიძლია ვერ შევაჩერებო მე მივმართე რამდენიმე ინსტანციებს და მეხმარა თქვენერებს ვერ ვეხმარებითო წერილიც მაქვს შენახული რომ მომივიდა თქვენისთანაც ვერ ვეხმარებით კარგი ვერ მეხმარება დაუკარგე ყველაფერი და დავჭი ქუჩაში და იმ წარმოებაში შევგავაჩერე უკვე წარმოება ვეღარ მომშვევდი და დავაგელო გინდა წევა ახლა რას გედავებიან რას ახლა რას მედავებიან და მე იმის მე მივწერე კიდევ ხელახლა გავამზადე წერილი და მივწერე რომ მე მყავს ამდენი უკვე 10 სული ვიყავით 10 სული და ამდენი მყავს და აქედან ერთი მყავს გარდატეხის პერიოდში და მე თქვენ გეცოდნებათ ახლა ჟურნალისტები თუ ხართ თუ ახალგაზრდები ნოდარი ცეცხლაზე ჩვენ აჭარის ტელევიზიაში მუშაობს წინვალე ჟურნალისტია მაგრამ მაგასაც რამდენიმე წლის უკან რაღაცაზე პრობლემა შეექმნა და ოჯახიდან გამოასახლეს ბანკმა გამოასახლა და შვილი ფსიქიურად დაუავა და გარდატეხის პერიოდში და დღესაც ხვა წამლათ აქცია და ვერაფერი ვერ მოუხერხა იმ ბავშვს და ავადებული არის და ფსიქიურად ავადებული არაფერი მას არ ეშველება და ეს მე ჩემ გენეტიკაში არ არის ასეთი რამე მაგრამ მაინც შიში მქონდა რატომღაც რომ არ ენერგულობს ამ ბავშვმა ეს ძალიან ჭკვიანი ბავშვია ბევრს რომ კითხულობს და ძალიან ჭკვიანი რომ მაშინ უფრო ფიქრობ რომ რამე არ ენერგულობს მე ჩვენ ყველანი ველაპარაკებოდით ახლა ძირითადად ნათლიასთან იყო ის რომ აქ არ ყოლოდა მაშინ მეც გავაფრენდი ის სულად იყო და აქ მაგრამ იმას განიცდი და იცოდა რომ ის ბინა მისი იყო ის ქონება რაც იგეწყო მისი იყო ბავშვისთვის და რომ სულ ქუჩაში დავჭით ჩვენ მისიც აღარ დარჩა და მისი დედმამიშვილის და დედაც ქუჩაში დარჩა როგორი ასატანია და როგორი მოსათმენი სულ ყველა ფსიქოლოგიურად ნატოს ვეხვეწებოდი რომ შეამზადე ფსიქოლოგიურად შეამზადე ჟანოსაც ვეხვეწებოდი ელაპარაკეთ რომ არ ინერვიულოს მეთქი და მთავრობას ესე იგი მე სამჯერ ჩამოუვარე სამჯერ მივწერე ყველას უმაღლეს საბჭოს თავმჯდომარეს ხაბაძეს ქალაქის საკრებულოს ეს მივწერე ხელისუფლებამ თუ დაკვირდათ რამეს ახლანდელი ხელისუფლების დროში მივწკი ახლანდელი ხელისუფლების დროშიც მივწერე აბარა მარიამის სიკვდილამდე მივწერე რომ ასე გარდატეხის პერიოდში მყავს ეს შვილი დავრჩი ქუჩაში და ვარ სახელმწიფო ფარჩი ჩემს ის ფარტიც იყო ღორს არ შეაგდებდი ჩემი მე და ჩემი მეუღლის გაკეთებული და ეს ფარტი მეთქი რაღაცნაირად უნდა გადმომცეთ ახლა მაშინ როცა ფული ხელში მეკავა და არ გადმომცა იმ მთავრობამ ახლა აღარ მიკავია ფული ხელში და მიზერულ რაღაცნაირად ისეთ შეღავათიან ფაში გადმომეცით მეთქი მაინც მივიღე ვერ უარყოფითი პასუხი მივიღე მაინც და უარყოფითი პასუხი მივიღე არა საკრებულომ უარყოფითი გამიგზავნა ვერ დაგეხმარებიო და იმ უზენაესი საბჭოს თავმჯდომარემ ეკონომიკის სამინისტროს გადმოუგზავნა ეთყობა ჩემი წერილი და ეკონომიკის სამინისტრომ გამომიგზავნა წერილი 25 ივლისს ზუსტად მარიამის გარდაცვალების დღეს და ემთხვა იმ წერილის მოსვლა რომ დასწალე ფართობი გარდაცვალების დღეს გასვენების დღეს მივიღე წერილი რომ დასწალე ფართობი რაფერი მოსათმენი და მოსათმენი იყო ეს
იმის მერე მარიამის სახელით ჩამოვარე უკვე ყველას და მოგეხსენება ტელევიზორშიც ვიდე და რავი არაფერი ჯერ პასუხიც არ აქვს. მარიამის შემდეგ მე მარიამის შემდეგ რომ მივწერე ამ თავრობას რომ მივწერე მარიამის შემდეგ კიდევ ხელახლა ჩამოვარე უზენე ათანდილბერიძეს არჩილ ხაბაძეს ირაკლი ჩავლეიშვილის პირადადაც ნახე ტირილში რომ ჩამეიარეს ყველას უთხარი ამ შვილისთვის გახვეწებოდით ამ შვილისთვის იმის შემდეგ მე ზუსტად რამდენი ხანია გასული 2 თვეზე მეტია გასული თუ 2 თვეზე მეტია გასული მე იმათვის არ უნდა შემეხსენებია არაფერი და საერთოდ მე არ უნდა ამომეღო ხმა იქედან უნდა მოსულიყვენ და ეთქვეს მარიამ კოჩალიზიძეზე რა უჭირს რა უხის მატერიალური დახმარება უნდა ფიზიკური დახმარება უნდა სახლი არა კარი არა ერთი არ მოუკითხავენ და არაფერი არ მოუკითხავენ ხალხს უფრო დაბალი უფრო ისე რომ ჩვეულებრივად კვდებიან ეგერ მეთევზე ჩავარდა წყალში ჩემი ნათესავი იყო და მატერიალურად დაეხმარნენ მე ამაზე კი არ მაქვს საქმე კაი არ დამეხმარ მორალურად დამხმარებოდნენ თუ ფული არ აქვს სახელმწიფოს მორალურად დამხმარებოდა ამ ფართობზე დამხმარებოდა არ უნდა მოსულიყვენ არ უნდა ეთქვეს მე უნდა დავუბოდე მარიამის დედა დღისით მზისით ამისთან აჭკვიანიშვილი ჩვეულებრივი სიკვდილითაც არ მომიკლას კან გამოჭრილი დამახვედრეს მე უნდა ვიცანცალო ამ შეიძლება ძალიან ანუ გაინტერესებს ჩვენ დღეს ჟურნალში გავუცელა და მესაჯიზეც გავუცელა რომ მარიამ კოჩალიზის დედა აცხადებს რომ დაკვეთილი მკვლელობა იყო. დაკვეთილი მკვლელობა იყო. ვაცხადებ მაგასაც დაკვეთილი მკვლელობა. აბა მიპასუხეთ თქვენ, რატომ მოკლეს მარიამ კოჩალიზი? თქვენ ხომ ახალგაზრდები, რა გესახებათ თქვენ გონებაში? უბრალოდ გადაავლეთ თავში და მითხარით, რა გეფიქრებათ? ქალბატონო, ჩვენი კომენტარი არ იქნება მნიშვნელოვანი. არა, მე არც არ ვამბობ და ჟურნალისტი არ ვარ, მაგრამ მაინც რას ფიქრობთ? არ ვიცი, მე ვერ გეტყვით. მე ვერ გეტყვით. ხო, გამომძიებელივით აგის ფერდეთ. მე ვერ გეტყვით, ვერაფერს რას ვფიქრობ. მე ვფიქრობ. თქვენ ფიქრობთ? მე რატომ ვფიქრობ ახლა გითხრა. ეს ბავშვი იყო უაღრესად ზრდილი, უაღრესად წესიერი, უაღრესად კულტურული, უაღრესად ნაკითხი, უაღრესად განათლებული. მტერი არ ყავდა ჩემ ოჯახს, მტერი არ ყავდა ამ ოჯახს, მტერი არ ყავდა მე ისეთი ჩემი მამა იმ დროში თითით საჩვენებელი ძალიან ისეთი სახელმწიფო ის იყო მოხელე ისის და არ იყო ცუდი არავინ არ მყავს მე. რატომ მომიკლეს დღისით ზისით შვილის ნახევარზე ჩემი შვილი? აბა რატომ მომიკლეს? თუ არ იყო დაკვეთილი მკვლელობა. ახლა რატომ ამბობ დაკვეთილი მკვლელობას კიდევ? ეს ქვეყანას გაუნადგურეს. ჯერ ერთი ორი მთავრობის ხელში ვართ, ერთი მეორეს ებრძვის იგი იმას აბრალის, იგი იმას აბრალის, ვერ მივხვდი ვინა ამხანი, ვინა მართალი. ჩვენ ის ბავშვი თვითონ არ უყვარდა მას ასეთი არც პოლიტიკაზე ლაპარაკი. მთავრობას პოლიტიკა არც ერთი არ უყვარდა მას პოლიტიკაზე ლაპარაკი არ უყვარდა, საერთოდ მთავრობას ლაპარაკი არავინ არ. პოლიტიკა არაფერ შუაში არ არის ნატო, მაგრამ ვიღაცის დაკვეთა ხომ არის. ვიღაცის დაკვეთა ხომ არის. ნამდვილად არის დაკვეთა. შესაძლებელი. გვაინტერესებს კიდევ საქმე, პროცესი, როგორც არის საქმე და არა და ვიყავით მე და ნატო ვიყავით გამომძიებელთან და ამ სიმაღლე თაბახის ფურცლები ნეტაი რა წერია ამდენი მაინტერესებს. გადაიდო 17-ში უნდა ყოფილიყო. ანუ საქმე ჯერ კიდევ პროცესში. თქვენ რას იმედოვნებთ? გაქვთ თუ არა იმედი რომ საქმე გამოძიება მივა ბოლომდე? გამოძიება ბოლომდე რომ მიმსვლელი ყოფილიყო იმ მკვლელმა მანქანის ტაქსი დასვარა, სისხლით დასვარა ტაქსი. გადავიდა, კი, ტაქსისტმა კაი არ თქვა რატეხა აჟიოტაჟი და არატეხა, მაგრამ ტამოჟნიაზე გადავიდა და ამ მკვლელმა ბანკით სისხლი გადაიტანა. მე აი როგორც ჩემი თვალით მინახავს, ისე ვიცი რომ სისხლი გადაიტანა. და მე გამომძიებელი მეუბნება რომ არ წაუღია. იმას დაიჭერენ და დაგკითხავე? თუ დაკვეთილი მკვლელობა იმას დაიჭერენ და დაგკითხავე? ან რელიგიურ ნიადაგზე, ესეც აღსანიშნავია. რელიგიურ ნიადაგზე. კი. იმიტომ რომ ყველა ფაქტები მასეა. აბა ეხლა სადგინახიათ ყაჩაღმა მოკლას, გამოჭრას ყელი, დაადოს ქვა. ეს რიტუალები შესრულებულია ხო ყველა? ვინც არის ჩახედული ახლა მაგ და ვინც იცის, ზოგს უჭირს ან არ ამბობს, ან უჭირს თქმა ამისი, არ ვიცი როგორ, მაგრამ ეხლა ეს ხო ასე ჩვენ არ ვამბობთ ამას. რაღაცა ლიტერატურას ჩვენც გადავავლეთ თვალი და ჩვენც გავერკვიეთ, რაშიც საერთოდ არ მინდოდა გარკვევა, მაგრამ თურმე უნდა ერკვეოდა ყველაფერში და აქედან გამომდინარე, რატო ყველაფერი ესე რატო ემთხვევა? ზუსტად რაღაცა დღეები, ის რაღაცა დღესასწაულები, ის რიტუალი, ეს ქვის დადება თუ გინდათ. მე ყაჩაღს ესე გაიგეთებიო, ჯერ არ მინახე და მძარცველს და თუ გინდა ეს ფანატური რაღაცა ესეთი რომ ვაიმე
ეს ვიღაცა იყო ესეთი კოსმოსური ძალები და რა ვიცი რაღაცა სისულელი ვერსიები ეს ახლა თუ სასამართლო ამას იტყვის აქედან ყველა უნდა იცოდეს რომ ეს მიუღებელი იქნება პრინავიტებში ჩამოვიდა და კოსმოსიდან აკონტროლებდნენ და შემოგევლე რა კოსმოსიდან ბევრი რაღაცებს აკონტროლებენ ეგეც კარგად ვიცით ჩვენ მაგრამ ფაქტია რომ ეს ბავშვი არის რელიგიურ ნიადაგზე დაკვეთით მოკლული ეგ ახლა ამას ვერაფერს ვერ ვიტყვი 7-ის ნახევარზე რამაზანის მე-15 დღეს 7-ის ნახევარზე მზის ჩასვლამდე ივლისი უკვე 7-ის ნახევარი გაღამშუა დღეა 7-ის ნახევარი რამაზანის მე-15 დღე ყელი გამოჭრილი თან იმის გამოჭრასაც ის გონია თურმე ყურიდან ყურამდე ჯერ ასე ჩამოთვლილი ლოყის ძირში ამასაც ძალიან გონია მნიშვნელობა ჯერ ერთი და მეორე ყურიდან ყურამდე ღრმად გადაჭრილი ქვა გადადებული ზურგზე ქვის ფორმასაც მნიშვნელობა გონია სადნაყარ პერიფორმის ქვა რომელიც ადამი არ ვიცი იმისთანა ფორმით შემიტვალეთ ნახე სხვას რომ ეთქვა არ დავიჯერებდი შემიტვალ და იმ ქვის დადებას თავსა და მხარს შორის ისე რომ თავის ეს ნაწილი უნდა ჩანდეს და მხარს კვეთ არ უნდა ჩადიოდეს ქვის ფორმაც ისეთი ზუსტად რაღაცნაირი ეს რამდენი თქვი 4 თუ 5 თქვი არ ვიცი. ეხლა ღამე იყო და ჩვენ დანარჩენი კიდე ვერ ვნახეთ, თორე იქ წარწერაც ექნებოდათ გაკეთებული. შეიძლება იმ ქვაზეც ქონდა წარწერა, თორე ამ კენჭებზე. ჩვენ ღამე იყო, ღამეებაში არის თორე დართული ეს რომ რამე წარწერა იყო. არა, წარწერა ჩვენ არ გვინახია, ეს მე ვარაუდობ, იმიტომ რომ რა ლიტერატურაც ჩვენ წავიკითხეთ, იქ ესეც არის. თუმცა კიდევ ერთხელ პირველი წუთები იყო ჩვენ ეს რომ ვნახეთ და იქ უკვე ვერაფერს ვერ მასვიზამდით ახლა ვერ დავინახავდით ისეც ფანრებით და მე ძალიან გაწვიმდა და სულ ჩამორეცხავდა ყველაფერს მაგრამ ფაქტი ეს არის აბა რატომ რომ მოიკლა ეს ბავშვი მოიკლა კი ბატონო მაგრამ იმის უკან ხო დგას ვიღაცა რა ვინ ვისი სურვილი თქვენ რა ვარაუდი გაქვთ არ ვიცი მე რა ვარაუდი უნდა ერთი ვიცი რომ ეს ბავშვი გაგიჟდა გადაირია მთელი წელი გაგიჟებული იყო რომ გადამიყვანე სკოლიდან სკოლაში ამ სკოლაში თუ დამტოვოთ აღარ ვივლი აღარ ვისწავლი წიგნსაც ნატო ჯვარი რომ ეს ჯვარი ეს ასე გაჭრილი იყო ეს გაჭრილი ზუსტად ასეთი ჯვარი ქონდა ბავშვს გაჭრილი ჯვარი აი რომ გაჭრა ჯვარი და ჯვარი გამოღებული და წარებული ეს დატოვებული ეს შნური დატოვებული კი ესეც იმის მიმანიშნებელი არ არის რატო შნური წარ გამოაძრო და არ გადააგდო იმან ეს ყველაფერი დაგვანახა რომ მე ეს გავაკეთე და თქვენ თორე ზღვა იქვე იყო და იმას თუ მარტო მოკლა უნდა და ისეც მოკლავდა გამოჭრა გაჭრა არ უნდა და პირდაპირ მოკლავდა ჩააგდებდა ზღვაში მაგრამ არა სხვანაირად თითი არ ქონდა ბავშვს დაკარებული ეს რაც იყო გაკეთებული და კიდე იყო ეს დღე თუ არა დედამიწასთან ყველაზე ახლოს ამაზე მეტი რამდენი ჩამოვთვალე აღარ ვიცი რიტუალთან მიმანიშნებელი და სკოლაში სადაც ეს ბავშვი სწავლობდა წელს ამოიჩემა რომ მე არ წავალ იმ სკოლაში დედა ბინაც რომ დაგპირდენ რომ გიყიდი თუ მე იმ სკოლაში გამჭირებელი არ ვარ ამაზე მეტი რა უნდა ეთქვა და გადავიყვანე სასულიერო გიმნაზიაში როგორც კი საბუთები შევიტანეთ, რამდენი დღე შეიყო ეს საბუთებიდან? საბუთებიდან 10 დღე არის. 12-13 დღეა მე მგონი. 2 კვირა თქვა. 12 დღე, იმიტომ რომ 10-ში შევიტანეთ მე მგონი საბუთებიდან 22-ში ბავშვი. საბუთები როგორც შევიტანეთ და აი ბატონო 2 კვირის მერე ესეთი რაღაცა, აბა მე რაზე მივანიშნო აღარ ვიცი. და ეს კაცი თურქეთში ამ ივნისის თვეში იქ არის დაფიქსირებული რამდენჯერაა გადასული. ეს რო ამ ბავშვს ამოწმებდა და სდევდა, ეგეც ხო ფაქტია რა. ეხლა არავინ არ უნდა მითხრას, გავგიჟდები ეს რომ ვიღაცა მითხრა რომ ამ ბავშვს ეს ნუ არის ვერსიები აქ რომ ელაპარაკებოდნენ ესენი და რაღაცა დაატყვევა ეს ნუ როგორც ჰიპნოზისტი ნუ დააგიპნოზა ეს ბავშვი და აი ეს ბავშვი რომ ვიღაცა უცხო პირს დალაპარაკებოდა იმ წამში მე კი არ მეტყო და ტელეფონით დამირეკავდა და მეტყო და რა ნატო მე ესეთი ვიღაცა ან გავიცანიან და ამელაპარაკა იმიტომ რომ ესეთი იყო ჩვენი ურთიერთობა ეს გამორიცხული სიტუაცია. მე მაქვს საკითხული მისი დღიური, რომელშიც ყველაფერს წერდა ბოლო განსაკუთრებით ეს იანვრის მერე მდგომარეობას. იქ მაინც ექნებოდა ჩაწერილი, რომ აი ესეთი პიროვნება თქვათ გაიცნო, ან დაელაპარაკა ან რაღაცა. ეს მაინც ექნებოდა დაფიქსირებული. არც ეს აქვს. ნუ ეხლა წაღებული აქვს კომპიუტერი, წაღებული აქვს ტელეფონი, ხო და კომპიუტერი ზუსტად 3 დღით ადრე საერთოდ ყოველთვის გამორთავდა ხოლმე კომპიუტერს და ნუ ისე მიდიოდა თქვა სადმე რო წავიდოდა ხო არ ვიცი რატო დარჩა როგორ დარჩა ნუ რაღაცა დაურეკეთ მეგობარმა თავისმა მეგობარმა და გავიდა დარჩა ეს კომპიუტერი და ჩავთე მე მთელი 75 SMS-ი მაქვს მისი წაკითხული ბოლოს ალბათ 1-4 თვის მანძილზე ალბათ რა SMS-ებიც ვისთანაც აგზავნა სულ ყველა წავიკითხეთ მე საერთოდ ვამოწმებდი ყოველთვის
ესე არტოვებდი ახლა გოგოა მაინც ესეთი ასაკი უნდა აკონტროლო ხო თუმცა მას ეს კი არ უყარდა ვის უყარს ახლა მის წერილებში და რაღაცებში მაგრამ ნუ მე ჩავთვალე საჭიროდ უნდა მექნა ეს და ვაკეთებდი ამას 2 დღით ადრე ზუსტად 75 რაც დავითვალე წავიკითხე მე ეხლა ის იქეთა წლებში რო ეწერა ისინი ძველებიდან მე ვერ ამოვყარე ამდენი ვერ მივაგენი ერთი არაფერი შეგარიყო არც არანაირი მაგის მისამართით თქვა ხო მიხვდები ახლა რას წერს თავისი მეგობრები ნუ ბიჭებიც გოგოებიც არიან რა თქმა უნდა ასწავლებლები ყველა მე ეგეთი არაფერი მასთან არ დამენახია საერთოდ ეს რომ მას იცნობდა ეს არის საგანგებოდ დაკვირვებული მასზე ის დღეში არჩია იმიტომ რომ რახანაც დაკვეთილია რელიგიურ ნიადაგზე ხდება ეს ზუსტად ის გააკეთა როგორც აი წერია ყურანის 57 თავი D პუნქტი თუ და გაინტერესებთ ნახავთ იქ და თვალწინ წარმოგიდგებათ მარიამი როგორია მოკლული მე მაგანც რომ სკოლაში ნახევარფასს ვიხდიდით ჩვენ ისედაც კარგად რომ სწავლობდა $2000 იყო და 1000 გვახდი ვინებდნენ $800-იც მამამისი რომ გარდაიცვალა იქიდან მე ვეღარ გადავიხადე და დამჭა ძველი დავალიანება და 1000-იც 2 წლისა სკოლის დირექტორმა სასწავლებლმა მითხრა გადამყავდა ჩვეულებრივ სკოლაში რომ ვეღარ გადავიხადე მამამისი გარდაიცვალა ვეღარ გადავიხადე გადამყავდა ჩვეულებრივ სკოლაში გადავიყვან მეთქი და არ წაიყვანო ჩვენო დავაფინანსებთ ყავსო ჩვენ ბიზნესმენები იქ თურქეთშიო მაგრამ მათ სახელგვარს მე ვერ გეტყვი არ შეიძლებაო და არც არცად არ თქვა რომ დავაფინანსებდი რომ ჩემი შვილი დაფინანსებულიაო და იყო საკა. ნუ დავტოვეთ 2 წელი ისწავლა და წელს არაფრით აღარ წავალ 11 კლასში არ წავალო და მან გადაიტანა საბუთები შეიტანა მიიტანა განცხადება ჩააბარა გიმნაზიაში და რომ მოვიდა იქიდან რომ ჩარიცხული ხარ სკოლაშიო და მივყე დირექტორთან მითხრა და მივყევი დირექტორთან მაგრამ მე ვერ შეტყვევი მე ვთქარ დირექტორთან რომ რა სიტყვის ამ ხნის ქალი ახლა მოყვა ამ ბავშვს რა უმადური ყოფილა რა არის ეს ამდენი გადაუხადეთ და მაინც მეყავს ამ სკოლიდან და მოდი შენ შედი მეთქი ჩვენ ხომ შევთანხმდით რომ და ერთად შევსულიყავითო ვერ შევალ მე ვთქარ შედი შენ შევიდა მაგრამ ნუ შევიდა დირექტორმა ეხვეწა პედაგოგები გამოიძახა ვინც იყო ზაფხულში ახლა სკოლაში ვინც დაიჭირა ის ქართველი პედაგოგების თურქულების ითხოვა იმათმა ისინი მე ჩემთან გამოვიდნენ ხშენ ხომ დედა ხარ თხოვე ნუ გადავა ამ სკოლიდან იყოს აქ რა ვქნა მე რა ვქნა მე ხარ ძალიანაც მინდა რომ იყოს მაგრამ ბავშვს არ უნდა და რა ვქნა მე იქიდან რა ვქნა იქიდან დამებადა ეჭვი რომ ესენი მე ამ $2800 არ შემარჩენია. როგორ გაგაფრთხილე? ინანები ცოდე თუ გადაიყვან ინანები. ეს გამაფრთხილე. ვინ გაგაფრთხილე? იქ პედაგოგებმაც და თარჯიმანმაც და ყველამ მითხრა რომ მასაც უთხრა დირექტორმა ინანებ თუ გადახვალ შენ აქედან თუ გადახვალ ინანებ. მაგრამ ჩვენ ახლა ამას როგორ ვიფიქრებდი რომ ბავშვი დამიკლავენ. ჩვენ ვიფიქრეთ ალბათ ეს უფრო ისეთი სკოლაა და ამ სკოლიდან უფრო ან დაემუქრა თუ რა არა ახლა დაემუქრა რა ვიცი რა ქნა მაგრამ ნუ ძალიან რომ ანუ საბუთების გადატანა და რამდენ დღეში გარდაიცვალა 12 დღეში 12 დღეში მაგრამ მანამდე იცოდა სკოლამ რომ ამას გადასვლა უნდოდა ეს ამბობდა მთელი წლის განმავლობაში ამბობდა რომ მე უნდა გადავიდე გიმნაზიაში მე მანამდე დირექტორმა იცოდა სასწავლნაწილმაც და მე რომ მივედი ვნახე სასწავლნაწილი რომ ასე მეთქი ბავშვს არაო კიდევ გააგრძელებენ და აფინანსებენ მე ვთქარ ძველი როცა გადასახდელი თხოვს ის დირექტორი და ერთი ამდენ წვალებას გადავიყვან და დიდი მადლობა ყველაფრისთვისა გადავიყვან არაო არ გადაიყვანოთ მე მგონი და აფინანსებენ ისეო და ამით მე წამოვედი და ბავშვმა მაინც არაფრით არ გავჩერდები ბინაც რომ გიყიდა მათქუე. იმდენად მარი ძალიან კარგი მოსწავლე იყო, იცის ახლა ყველამ, ხო? იმდენად იყო უკვე არ ვიცი შეშლილი სახე ქონდა ბავშვს რო სკოლაში აღარც კი მესამე გაკვეთილის მერე მოდიოდა სახლში. ეს არ ყოფილა ისტორიას არ ახსოვს რომ მაგას გაკვეთილი ჯერ ავათაც არ ხდებოდა რომ გაეცდინა. ერთადერთი გააცდენდა თუ წავიდოდა ოლიმპიადაზე თბილისში. ეგ იყო მისი გაცდენა. აღარ უნდა სკოლაში მისვლა გახედვა აღარ უნდა სკოლაში არ ვიცი რატო საჩუქარი მისცეს და ისიც არა იყო საჩუქარიც არ დამართვა ხო გაიმარჯვა და იქაც არა იყო თბილისში არ დარჩა იმის ასაღებად
დიპლომის ხოლმე დიპლომის ასაღებად ჩამოვიდა მე აქა სკოლამ გააკეთა ღონისძიება ნუ ახლა ისინი აკეთებენ ხოლმე ისეთ რაღაცებს და დაიბარენ რომ ნუ უნდა გადაგცეთ სიგა არც მივიდა და სიგელების თუ საჩუქრების გადაცემის დროს წამოვიდა არ დარჩა არც წამოიღო მე დედამისმა უთხარა რატო არ წამოიღო სამახსოვრო თქონოდა მაგათი არაფერი მე არ მინდა არაფერი მაგათი მე არ მინდაო და მე ამას დაურეკენ რომ ესე წაიღეო საჩუქარიო და მივიდა მაინც საჩუქარია ახლა და ბავშვია ეს რაღაცა და გაგიჟდა რატო წამოიღეო მე მაგის ამოსაღებად რომ დომებო და მე თვითონ წამოიღებდიო დედამიში შეჭამა რატო წამოიღე ეგ საჩუქარი მე მაგათი არაფერი არ მინდა ამ ზაფხულში არც თურქეთში არ წავა დასასვენებლად სულ მიყავდათ ზაფხულობ არ წავა წინა წლებში ფულს რაღაც გადასახადი იყო და ისე ვიხდიდი და ვაგზავნი და წელს ვერ გადავიხდი არ აკოდე და ჩემსო და ვერ გადამიხდი არ უნდა უფლო წაგეყვანთო და მითხრა რომ მაინც არ წავა 2008 წამოყვანა არ წავა